მოგესალმებით ყველას შენჟენიდან, Huawei-ის და Photomate-ის მოწვევით მიყოფებით შენჟენში და ვათვალიერებთ ახალ ტექნოლოგიებს, მზის ელექტროსადგურებს, შემნახველ სისტემებს და ახლა ვიმყოფებით ერთ-ერთ საინტერესო ობიექტზე. ეს არის იოტაის სწრაფი დამტენების სადგური, ანუ ელექტრომობილების დასამუხტი სადგური, სადაც ინტეგრირებულია როგორც მზის ელექტროსადგური, ასევე შემნახველი, ეგრეთ წოდებული სააკუმულატორო სისტემა და სწრაფდამტენები. მოდით აბა დავათვალიეროთ ნენელა, ეს ყველაფერი აგიხსნით. ჩვენთან ერთად არის ლევან ბოსტიაშვილი, ფოტომეიტის ტექნიკური სამსახურის უფროსი, და აგვიხსნის თუ რა გვაქვს ამ სადგურზე დამონტაჟებული. ესე იგი, ლევან, როგორც გითხრეს, ეს არის 130 კილოვატი სიმძლავრის სადგური, რომელიც წლიურად სადღაც 120 მეგავატ სიმძლავრეს გამოიმუშავებს. ეს არის პარკინგის პრინციპში. ჩვენ თქვენიცი ჩვენი პროექტებიდან მსგავსი სადგურები საქართველოში ძგვა გაკეთებული. ეს სიახლე არ არის, თუმცა რა არის სიახლე, ალბათ შეგვიძლია რომ მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც თორნიკემ უკვე ახსენა, აქ არის დამონტაჟებული 130 კილოვატ პიკის სიმძლავრის მზის ელექტროსადგური. დამონტაჟებული არის ორი ცალი ინვერტერი, ერთი 50 კილოვატიანი ინვერტერი, ხოლო მეორე 40 კილოვატი. აი, აქ არის ეს 50-იანი, ხო? დამონტაჟებული გვაქვს ასევე სწრაფი დამტენები, ერთი 700 კილოვატი. ალბათ წამოახლოთან ვაჩვენოთ. 700 კილოვატიანი სტაციონარული დამტენი, რომელიც უკვე მალე ხელმისაწვდომი იქნება ასევე ჩვენს ბაზარზე და რითი გამოირჩევა სხვა დანარჩენი სწრაფი დამტენებისგან, ეს არის ის, რომ ეს გვაქვს ერთი სტაციონარული დამტენა, ხო, შემდგომ უკვე დანარჩენ დამტენებს უერთდებით მხოლოდ კაბელის და რაც ყველაზე მთავარი არის, ეს მოხმოროდა წყლით გაგრილება. აი, ეს არის წყლით გაგრილება და არის 700 კილოვატიანი, 720 კილოვატი, და შემდგომ გვაქვს 600 კილოვატი სიმძლავრის ერთი დამუხტველი და დანარჩენებს ახლა რასაც უყურებ არის 250 კილოვატი სიმძლავრის დამუხტველები. ანუ აი ამ დამუხტვას შეუძლია რომ 20%-დან 80%-ამდე მანქანა დამუხტოს 5 წუთში. ანუ ფაქტიურად ის, ასე ვთქვათ, მითი რომ ელექტრომობილის დამუხტვას დიდი დრო ჭირდება, ფაქტიურად ამსხვრევს ეს დამუხტველი და ამ 5 წუთის განმავლობაში იმდენი ენერგია შეგვიძლია დავიგროვოთ, რომ ფაქტიურად 300 კილომეტრს გაატარებს თავისუფლად. აქეთ უკვე გვაქვს ჩვენი უნა 2200 კილოვატ-საათიანი. ანუ ეს არის შემნახველი სისტემა, ხო, 200 კილოვატიანი ენერგიის შემნახველი სისტემა, რომელსაც აქვს ბატარეები, აქვს PCS-ი, რომელიც არის დატენილი განმუხტვის და დამუხტვის კონტროლერი, DC კომბაინერ ბოქსი და საკომუნიკაციო საშუალება, ეგრეთ წოდებული SAKU smart array კონტროლერი. ძირითადად ამ შემთხვევაში ეს, ასე რომ ვთქვათ, solution-ი გამოყენებული არის pick shaving-ისთვის და ასევე გამოყენებული არის time of use-ისთვის, რაც გულისხმობს იმას, რომ გამის განმავლობაში, როდესაც ელექტროენერგია იაფიღებს, მაგ დროს ტენიან ჩვენს ბატარეას და ხოლო დღის განმავლობაში, როდესაც ელექტროენერგია ძვირიღებს, მაგ დროს გამოიყენებენ მანქანების დასამზადებლად. ხო, ანუ როგორც გითხეს, ხო, სხვა იყო, ხო, ფულად საათში ის და გამის შემთხვევაში. და ამასთანავე აქვს ასევე დამბალანსებლის ფუნქცია, ხო, მაგალითად, ოდესაც ხო, ბევრი ავტომობილი ედროულად იმუხტება, მაგ დროს აქვს, ასე თქვა, დამხმარე ფუნქციას. თუ გაქვთ ქსელიდან მოხმარებული, თუ გაქვთ ქსელიდან სიმძლავრე, თუ გაქვთ შეძენილი 100 კილოვატი და მაგალითად პიკურად 200 კილოვატი ენერგია გჭირდება, 200 კილოვატ-საათი ენერგია გჭირდება და სიმძლავრის 200 კილოვატს იყიდებს, ასე რომ ვთქვათ, ტვირც თქვენი მოწყობილობები აღარ ჭირდებათ ამ შემთხვევაში დამატებითი სიმძლავრის შეძენა ქსელის ოპერატორისგან და პირდაპირ შესაძლებელი არის ბატარეის საშუალებით მოახდინოთ მაგ ენერგიის უზრუნველყოფა. ეს ბატარეა არის ნახევარციკლიანი, რაც იმას გულისხმობს, რომ 200 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის განმუხტვა შეუძლია 2 საათის განმავლობაში. ანუ 1 საათში მაქსიმალური შეუძლია 100 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის მოცემა. შვენიერი, მე მგონი სხვა მეტი სიახლე ამ სადგურზე არ არის. უბრალოდ ვისურვოთ, რომ ბევრი ესეთი სადგური გქონდეს საქართველოში. ისურვებ წარმატებას და მეტ ზიანს.